ციფრული ხატვა ბავშვებისთვის არის შესავალი ციფრულ ხატვაში, სადაც ჩვენ გასწავლით ილუსტრატორს და ხატვის ძირითად გამარტივებულ წესებს. ილუსტრატორში მუშაობა არის საკმაოდ მოსახერხებელი, რადგან შეცნობების შესწორება შეიძლება სწრაფად და მარტივად. შენი იდეების გასაცოცხლებლად კი დაგჭირდება მხოლოდ კომპიუტერი და მაუსი. ციფრული ხატვა გვაძლევს საშუალებას ვიყოთ მეტად კრეატიულები და არ გსურდავს კლასიკური ხატვის შესწავლაში. პირიქით, ამ კურსით მე მსურს, რომ ეს ორი მიმართულება გავაერთიანოთ. ციფრული ხატვა არის გზა საკუთარი იდეების გამოსახატად. ეს კურსი დაგეხმარებათ დამოუკიდებლად დაიწყოთ ხატვა, შექმნათ მარტივი პერსონაჟები და აღმოაჩინოთ თქვენი სტილი. თუ ფიქრობთ ამოთ გრაფიკული დიზაინის, ანიმაციის ან ნებისმიერი სხვა ციფრული სფეროს გაცნობას, ციფრული ხატვის ცოდნა თქვენს იქნება უპირატესობა. პირველ ნაწილში ჩვენ გავეცნობით ილუსტრატორის სამუშაო სივრცეს და გავავლით ხატვისთვის აუცილებელ ხელსაწყოებს. მეორე ნაწილში კი იმის, რომ გავაუმჯობესოთ ხატვის უნარი, გავავლით ხატვის ძირითად წესებს, ვისწავლით სკეჩის გაკეთებას და შემდეგ უკვე ამ სკეჩს გადავიტანთ ჩვენთვის ნაცნობ ილუსტრატორში, სადაც შევქმნით ფინალურ ნამუშევარს. ბავშვებიც მნიშვნელოვანია, რომ თავიანთი იდეები გამოხატონ, ამავე დროს გაერთონ და რამე ახალი ისწავლონ. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ციფრული ხატვის კურსი თქვენთვის იქნება იდეალური.